მოგესალმებით ძვირფასო მოსწავლეებო. მე ირაკლი მანველიძე ვარ, მათემატიკის მასწავლებელი. დღეს ვაგრძელებთ ჩვენს სახალისო ამოცანების ციკლს და წარმოგიდგენთ ამოცანებს მათემატიკური თამაშების შესახებ. მათემატიკური თამაშები ეს ოდნავ განსხვავებულია ვიდრე ჩვეულებრივი თამაშები. მათემატიკურ თამაშებს ეძახიან უფრო ისეთ თამაშებს, სადაც არსებობს წესი, რა წესსაც თუ მივყვებით, აუცილებლად მოვიგებთ. და სწორედ ამის შესახებ გვექნება ჩვენ ძალიან საინტერესო ამოცანები. მანამდე გავარჩიოთ წინა გაკვეთილის ერთი დავალება. გაგახსენებთ პირობას. 3-3-ზე კვადრატის ცარიელ უჯრებში ჩასვით რიცხვები 1-დან 8-ის ჩათვლით, ისე რომ კვადრატის 4-ვე გვერდის გასწვრივ რიცხვების ჯამი იყოს კვადრატის ცენტრში ჩაწერილი რიცხვის ტოლი. შეგახსენებთ მიგნებას, რაც ჩვენ ამ ამოცანის ამოხსნის დროს გამოვიყენეთ. გამოვიყენეთ ის, რომ თუ ავიღებთ ორ გვერდითა სვეტს და მათი ჯამი ამ შემთხვევაში ვიცით რომ არის 13, მაშინ შუაში რჩება ისეთი ვარიანტი, რომ ორჯერ 13-თან დამატებით უნდა მოგცეს 1-დან 8-მდე რიცხვების ჯამი. და 1-დან 8-მდე რიცხვების ჯამი უდრი და დავწეროთ 36-ს. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ჩვენ x-ი გამოგვდის 10-ის ტოლი. ანუ ნებისმიერი ორი მოპირდაპირე უჯრა ამ შემთხვევაში უნდა იყოს ჯამში 10-ის ტოლი, ანალოგიურად აქაც გვერდზე 10 გვაქვს, აქ 13, აქაც 13. ეხლა ვნახოთ რა შემთხვევები შეიძლება გამოგვადგეს ამ ამოცანის ამოხსნაში. გამოვიყენოთ აქაც ექსტრემუმები. მაგალითად, რას მოგცემს 8-იანი და სად შეიძლება 8-იანის ჩავსვათ. 8-იანს თუ ჩავსვავთ კუთხეში, მაშინ გვრჩება ესეთი ვარიანტი. 8-იანი უნდა შეივსოს 13-მდე 5-ით. ანუ ერთი ვარიანტია 1-იანი და 4-იანი, მეორე ვარიანტია 2-იანი და 3-იანი. ცადოთ და ნახოთ რა გამოგვივა. თუ აქ გვაქვს 8-იანი, მაშინ აქ შეიძლება იყოს 1-იანი და 4-იანი. აქ შეიძლება იყოს 2-იანი და 3-იანი. მაგრამ 2-იანმა აქეთ ჯამში 10 უნდა მოგცეს და 10 ამ შემთხვევაში 8-თან ერთად გამოდის, ამიტომ აქ 2-იანი არ ჩავწეროთ, ჩავწეროთ 3-იანი და პირიქით ქვევით დავწეროთ 2-იანი. 3-იანი მოგცემს აქ 7-ს, 1-იანი მოგცემს აქ 9-ს და უკვე აღარ გამოდის. ესე იგი, აქაც 9-იანის მაგვრად 1-იანის მაგვრად 4 ვცადოთ და 1-იანი დიაგონალზე ვცადოთ. მაშინ 4-იანის 10-მდე შევსება სჭირდება 6 და დავაკვირდეთ თუ გამოგვდის 2 6 ჯამში არის 8, აქ ისევ 2-იანი გვჭირდება. ანუ 8-იანის კუთხეში ჩასმამ გამოიწვია ის, რომ მის გვერდზე ორად ორი ვარიანტი იყო, 3-იანი აქ უნდა დამისდარიყო 4-იანი აქ და საბოლოო ჯამში დაგვჭირდა 2-2-იანი. რაც გამოდის, რომ უბრალოდ აქ 5-იანი ჯდება. ცოტა უკან დავაბრუნოთ ამ უჯრის ჩასმაზე. ამავიცნა. ანუ 4-იანის მერე აქ ჩაჯდება 6-იანი და აქ უნდა მივიღოთ 13 და აქ დავსვავთ 5-იანს. კვადრატი ამოიხსნა. 13, 10, 13, 13, 10, 13. ცადოთ რა ხდება 14-ზე. 14-ზე განტოლებას თუ დავაკვირდებით, მივიღებთ 20 განსხვავებულ სურათს. აქაც თავისი x-ი იყოს. უნდა უდრიდეს 36-ს. 2-ჯერ 14 არის 28, ამიტომ x-ი გამოდის 8-ის ტოლი. შესაბამისად, აქ ჯამში უნდა გქონდეს 8, აქ გვაქვს 14, აქ გვაქვს 14, აქეთ 14, აქ 8 და აქაც 14. რაც უფრო დიდ რიცხვებზე გადავდივართ ჯამში, ჩვენი ექსტრემუმი შეიძლება 8 აღარ იყოს და უკვე გახდეს 1-იანი. მოდით ახლა დავაკვირდეთ, აბა 1-იანს რა მოსდის და სად შეიძლება ჩავსვათ 1-იანი. თუ ჩავსვავთ კუთხეში 1-იანს, მაშინ დავაკვირდეთ 14 რა შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ. ანუ აქ უნდა მივიღოთ 13 და 13 1-დან 8-მდე რიცხვების საშუალებით რომ მივიღოთ, არის 5-იანი და 8-იანი და 6-იანი და 7-იანი. თქვათ, აქ არის 5-იანი და 8-იანი, ოღონდ შეიძლება მათ მერე ადგილები შეუცვალოთ. აქ იყოს 6-იანი და 7-იანი.
ხუთიანს 8-მდე შესავსებად სჭირდება 3-იანი. 6-იანს 8-მდე შესავსებად სჭირდება 2-იანი. 8-ს 2, აკაც შესაბამისად ჩაჯდება 4-იანი. როგორც ხედავთ, 5-იანის, 8-იანის და 6-იანის, 7-იანის გადაადგილება არ დაგვჭირდა. გაგვიმართ ამ შემთხვევაში პირდაპირ ეს წვილები აღმოჩნდა თავის ადგილზე. თუმცა თუ პირიქით ჩავსვავდით და რაღაცაში გავიჭედებოდით, არანაირი პრობლემა არ არის, ისევ მეორე ვარიანტს ვცდიდით და მივიდოდით სწორ პასუხამდე. ცადოთ კიდევ ბოლო ვარიანტიც. აქ გვაქვს ესეთი შემთხვევა, რომ 2 ჯერ 15 + x-ი უდრის 36-ს და x-ი ამ შემთხვევაში გამოდის 6-ის ტოლი. ანუ ამ ორი რიცხვის ჯამი არის 6. გვერდზე ისევ აქვს 15-ები და ამ ორი რიცხვის ჯამიც არის 6, აქაც 15-ები. 6-იანის მიღება რითი არის შესაძლებელი? რადგან 2-3-იანი არ გვაქვს, არის ორადორი ვარიანტი, 1-იანი და 5-იანი. ანუ აქ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიმეტრიულია ფიგურა და 1-იანი და 5-იანი აქ იყოს და გვრჩება 2-იანი და 4-იანი. 2-იანი და 4-იანი. ეხლა დავაკვირდეთ კიდე 15-მდე შევსებას. ისევ ექსტრემალური პირობები ავიღოთ, ანუ 1-იანი ყველაზე მცირე, რომ აქ დაგვჭირდება ჩვენ ყველაზე დიდი რიცხვები. ყველაზე დიდი რიცხვები რა გვაქვს? 8-იანი და 6-იანი, იმიტომ რომ 14 სხვანაირად ვერ მიიღება. ამიტომ დარწმუნებულები ვართ, რომ აქ იქნება 8-იანი და აქ 6-იანი, ან პირიქით აქ 6-იანი და აქ 8-იანი. მაგრამ ნახეთ, აქ რომ 8-იანი იყოს, აქ 5-იანი გვჭირდება, რაც უკვე დაკავებული გვაქვს. ამიტომ აქ დაждდება 6-იანი. 6-იანი მაშინ ქვევით 8-იანი. 8 4-დან არის 12 და აქ დაждდება 3-იანი, 6 2-დან არის 8 და აქ დაждდება 7-იანი. აქაც მივიღეთ მაგიური კვადრატი. მოგეწონათ მაგიური კვადრატები? თუ შეგხვდებათ სახალისო ჟურნალებში, უკვე იცით გარკვეული ლოგიკები, როგორ შეიძლება ისინი ამოხსნათ მარტივად ბევრი ფიქრის გარეშე. ეხლა გადავიდეთ შემდეგ მასალაზე, რასაც ქვია მათემატიკური თამაშები, რაც დარწმუნებული ვარ თქვენთვის ძალიან საინტერესო და სახალისო იქნება. განვიხილოთ ესეთი ამოცანა. ორი მეგობარი თამაშობს შემდეგ თამაშს. მაგიდაზე დაყარეს ზღვის ნიჟარები სამ ჯგუფად. თითოეულში იყო 10, 15 და 20 ნიჟარა. ერთ მოქმედებაზე ერთ-ერთი მათგანი რომელიმე ნიჟარების არსებულ ჯგუფს ყოფს ორ ნაწილად. შემდეგ მეორე გაიმეორებს იგივეს და ასე შემდეგ. წააგებს ის, ვინც ვეღარ შეძლებს ნიჟარების ჯგუფების გაყოფას. ანუ ყველა ჯგუფში თითო-თითო ნიჟარა აღმოჩნდება. რომელ მოთამაშეს შეუძლია მოიგოს ეს თამაში და როგორი სტრატეგიით? მოდით პირველ რიგში გავიაზროთ, რას ნიშნავს ეს თამაში და როგორ თამაშობენ ისინი. რადგან გვაქვს 3 ჯგუფი ნიჟარების, რა ხდება ყოველ შემდეგ სვლაზე? და აქვს თუ არა მნიშვნელობა, რომელ ნიჟარებს გავაცალკევებთ ერთმანეთისგან? ამ ამოცანის ნიშანთვისება ის არის, რომ შეგვიძლია ჩვენ სხვადასხვა გზებით მივიდეთ ბოლო ნაბიჯამდე, მაგრამ ბოლო ნაბიჯი ყოველთვის ერთი და იგივეა. ანუ ყველა ნიჟარა უნდა იყოს განცალკევებული. შესაბამისად, თუ ჩვენ გვაქვს 10, 15 და 20 ნიჟარა და თავიდან გვაქვს 3 ჯგუფი, ბოლოში უნდა მივიღოთ 10 + 15 + 20, ან 10 + 15 + 20 45 ჯგუფი. რა საინტერესო რაღაც აღმოჩნდა, ხომ? ჩვენ მსჯელობდით ნიჟარებზე და ეხლა გადავედით მსჯელობით ჯგუფებზე. რა ხდება თუ დავაკვირდებით ჯგუფებს? თუ დავაკვირდებით ჯგუფებს, შევამჩნევთ, რომ თითოეული ოპერაციაზე ჯგუფების რაოდენობა ერთით იზრდება. ანუ თავიდან თუ იყო 3, მე ერთ-ერთმა ერთი რო გაყო ორ ნაწილად, ანუ ერთი ჯგუფი დაემატა, მე მეორემ ერთი გაყო ორ ნაწილად და კიდევ ერთი ჯგუფი დაემატა, ანუ ყოველ ნაბიჯზე ჯგუფების რაოდენობა ერთით იზრდება. თავიდან თუ იყო 3, 45-ზე მისასვლელად საჭიროა 42 ნაბიჯი. ანუ ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ 42 ნაბიჯის შემდეგ ყველა ვარიანტში გვექნება 45 ჯგუფი და ეს 45 ჯგუფი სხვანაირად ვერ გამოვა, თუ ყველა ჯგუფში ცალ-ცალკე არ იქნება ნიჟარები. ანუ 43 სვლას უკვე მოთამაშე ვეღარ შეძლებს რომ გააკეთოს. და ეს 43 სვლა ვისია?
თუ ლუცკენტობით დავაკვირდებით, ვისიც პირველი სვლა იყო, იმის იქნება 53 სვლაც. ხო ისა ოცრება. აღმოჩნდა, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს თანმიმდევრობას, თუ რომელ ჯგუფს გავყოფთ, რა პრინციპით გავყოფთ. საბოლოო შედეგი დგება მარტო და მარტო იმიტომ, რომ 53 სვლაზე მეც სვლას ვერ გააკეთებს შესაბამისად დამწყები. აი ეს არის მათემატიკური თამაშის ისეთი ნაირსახეობა, სადაც სტრატეგიას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თავიდანვე ვიცით, ვინ იქნება გამარჯვებული. სახალისო იყო? კარგით. ახლა გადავიდეთ ისეთ ამოცანებზე, სადაც ცოტა სხვანაირი სიტუაციები გვაქვს. შემდეგი ამოცანის პირობა ესეთია. ორი მეგობარი თამაშობს შემდეგ თამაშს. რიგრიგობით 7-7-ზე დაფაზე წერენ X. ისე რომ არც ერთი წინა დაწერილი X არ ეხებოდეს და შესაბამისად Z გადაწერაც არ შეიძლება. იგებს ის, ვინც ვერ შეძლებს, აგებს ის, ვინც ვერ შეძლებს, რომ დაწეროს კიდევ ერთი X-ი. რომელ მოთამაშეს შეუძლია მოიგოს ეს თამაში და როგორი სტრატეგიით. აქ უნდა დავაკვირდეთ ერთ საინტერესო რამეს. შეიძლება ვიფიქროთ, რომ თქვათ, დასვა პირველმა მოთამაშემ წითელი X-ი აქ, მეორე მოთამაშემ ლურჯი X-ი აქ, მეორე იქ. ამის რაოდენობების დასათვლელად, რა თქმა უნდა, პროგრამისტებს შეუძლიათ პროგრამა დაწერონ და გამოიანგარიშონ, თუ რამდენი ვარიანტია სულ ასეთი X-ების დასმის. მაგრამ საკმაოდ რთულია, მით უმეტეს, როდესაც შენ მოწინააღმდეგე სტრატეგია არ იცი, როგორ თამაშობს. ამიტომ ასეთ ამოცანებში თუ დავაკვირდებით, არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც გარკვეულ სიმეტრიას აქვს ადგილი. აქ შეიძლება იმდენად მათემატიკა არ იყოს, რამდენადაც უფრო გონებამახვილობა. თუ აღმოაჩენს პირველი მოთამაშე, რომ მას შეუძლია დაიკავოს მთავარი სიმეტრიული უჯრა, მაშინ მას იქნება ის უპირატესობა, რომ სადაც დასვავს მეორე მოთამაშე ნებისმიერ ადგილას, თავის თქვათ 0 დავასმევინოთ მეორეს, ის მის საპირისპირო მხარეს შეძლებს, რომ დასვას X-ი. იმიტომ რომ თუ აქ 0-ის ადგილი არის თავისუფალი, მის საპირისპიროდაც X-ის ადგილი იქნება თავისუფალი. თუ აქ დასვავს 0-ს, მაშინ ის შეძლებს, რომ დასვას აქ X-ი. თუ აქ დასვავს 0-ს, ის შეძლებს, რომ დასვას აქ X-ი. ანუ პირველ მოთამაშეს უჩდება ის უპირატესობა, რომ შუა უჯრის დაკავებით, რასაც თავისი სიმეტრიული უჯრა არ გააჩნია და პირიქით ის არის სიმეტრიის ცენტრი, ის შეძლებს, რომ მოერგოს მეორე მოთამაშეს. და მისი ნებისმიერი შესაძლებლობა, რომ დასვას თავისი X-ი, ასახოს თავის შესაძლებლობაში, რომ დასვას მანაც X-ი. ანუ პირველი, ვისაც შეეზღუდება ეს შესაძლებლობა, იქნება, რა თქმა უნდა, მეორე მოთამაშე. იმიტომ რომ თუ მეორეს შეუძლია, პირველსაც შეუძლია დასმა, ხო? მიხვდით, რა საინტერესო სტრატეგიაა. ასეთ ამოცანებს ქვია სიმეტრიული თამაშები. აქ შეიძლება მათემატიკა იმდენად არ იყოს და უფრო გონებამახვილობა იყოს, მაგრამ გარკვეული ამოცანები არსებობს, სადაც მათემატიკას გჭირდებათ, რომ ეს სიმეტრია დაინახოთ. საინტერესო იყო? კარგი. ახლა კიდევ ერთი საინტერესო თამაში, რომელიც შეიძლება შეგხვედრიათ კიდეც მათემატიკის რვეულებში, წიგნებში ან სახალისო ჟურნალებში. ორი მეგობარი თამაშობს შემდეგ თამაშს, რიგრიგობით. დაფაზე დაწერილ რიცხვს უმატებენ 1-დან 5-მდე რომელიღაც რიცხვს. თვითონ ირჩევენ რომელს. თავიდან დაფაზე წერია 0. იგებს ის, ვინც შეძლებს, რომ დაწეროს რიცხვი 100. რომელ მოთამაშეს შეუძლია მოიგოს ეს თამაში და როგორი სტრატეგიით. ამ ამოცანაში ჩვენ უნდა ვეცადოთ, დავინახოთ რა საშუალება აქვს ან ერთ ან მეორე მოთამაშეს. ჩვენ ერთ-ერთ წინა გაკვეთილებზე ვახსენებდით ისეთ მაგალითს, როდესაც ვიგებდით ბოლო ოპერაციიდან გამომდინარე რა შეიძლებოდა მოგვემოქმედა. აქაც თუ დავაკვირდებით, მოდით დავინახოთ ბოლო ოპერაცია რა უნდა იყოს. ანუ რა შემთხვევაში უნდა მივიდეს ერთი მოთამაშე, რომ მან შეძლოს მეორეზე გამარჯვება. თქვათ, რა უნდა ეწეროს ისეთი რიცხვი, რომ მეორე მოთამაშის ნებისმიერი დაწერის შემთხვევაში პირველმა შეძლოს გამარჯვების ქულის მიღება. მოდით დავაკვირდეთ რა შემთხვევები გვაქვს.
მეორე მოთამაშეს აქ შეუძლია ჩასვას ნებისმიერი რიცხვი 1-დან 5-მდე. ანუ ჩვენ რომ აქ 95 ან მეტი დაუტოვოთ ბოლო ოპერაციაზე, ის აუცილებლად შეძლებს ასიანის მიღებას. ამიტომ აქ 95-ზე ნაკლები უნდა იყოს. მაგრამ 95-ზე ბევრად ნაკლებიც არის ყო, იმიტომ რომ თქვა თუ 93 იქნება, ის შეძლებს 1 დაამატოს და გახადოს 94 და 94-ს ჩვენ ვერ შევავსებთ 100-მდე. მეტიც 94-ს რამდენიც არ უნდა მიუწეროთ, უკვე 5-ზე ნაკლები ანტოლი დარჩება და ის შეძლებს რომ შეავსოს 100-მდე. ამიტომ ჩვენი მიზანი შეიძლება იყოს რომ აქ 100 კი არა, აი 94 დავუწეროთ მას. მაშინ ნახეთ რა ხდება. 94-ის მერე რჩება 100-მდე 6 და მან რაც არ უნდა აირჩიოს 1-იანი, 2-იანი თუ 5-იანი, ჩვენც ანალოგიურად შევძლებთ, შევავსოთ ის 6-მდე ჩვენი 1-დან 5-მდე რიცხვის მიწერით. ანუ თუ ის 1-ს დაწერს, ჩვენ 5-ს დავწერთ, თუ 2-ს დაწერს, ჩვენ 4-ს დავწერთ და ასე შემდეგ. მიხვდით გარკვეულ კანონზომიერებას? ანუ მე ერთ-ერთ მოთამაშეს შემიძლია ისე ვეთამაშო მეორეს, რომ სულ 6 ბიჯებით ვზარდო რიცხვი. 6 ბიჯებით თუ შემიძლია ვზარდო ეს რიცხვი და 100-ის მიღება მინდა, მაშინ ეს ნიშნავს, რომ მე მინდა 94-ის მიღება. 94-ის მიღება თუ მინდა, ეს ნიშნავს, რომ კიდე 4 რო გამოვაკლოთ, 98-ის მიღება მინდა. შესაბამისად, 98-ის მიღება თუ მინდა, 82-ის და ასე შემდეგ. რამდენი 6-იანი შემიძლია გამოვაკლო 100? 96 არის 16-ჯერ 6. შესაბამისად, აქ ბოლოში რო ჩამოვალთ, მივიღებთ, რომ 4-იანის მიღება მინდა. იმიტომ რომ 4-იანი არის 100-96. 6-ჯერ 16. ფაქტიურად, მივადექით კიდევაც იმ სტრატეგიას, როგორ შეიძლება მოიგოს პირველმა მოთამაშემ. თუ ის პირველივეზე დაწერს 4-იანს, აქ შემთხვევით წერია ეს 4-იანი, მაშინ მეორე მოთამაშემ რაც არ უნდა დაწეროს, ის შეავსებს 6-მდე. ანუ ეს ჯამი რომ გამოვიდეს 6. ანუ ამ შემთხვევაში თუ 3 დაწერა, ესეც დაწერს 3-იანს. მერე თუ 5 დაწერა, კიდევ შეავსებს 6-მდე, ეს დაწერს 1-იანს. და ასე შემდეგ. ბოლოს მიადგებიან 94-ს და ის რასაც არ დაამატებს, ეს პირველი მოთამაშე შეძლებს რომ შეავსოს 100-მდე. რა მოხდებოდა თუ 4-იანის მაგივრად მივადგებოდით 0-იანს? საინტერესოა. მოდით ეგ შემთხვევაც განვიხილოთ. ანუ 100-მდე კი არა, თქვათ 30-მდე გვინდა მისვლა. 30, იმიტომ რომ 6 თქვევით მივალთ 0-მდე. მაშინ აღმოჩნდება, რომ უკვე ეს უპირატესობა, რომელიც პირველ მოთამაშეს ჰქონდა 0-იანის მიღების, უკვე გადასდის მეორე მოთამაშეს. ანუ თითქოს მეორე მოთამაშემ დაუწერა 0-იანი. ანუ უკვე მას შეუძლია 6-ებით ზარდოს ამის ნებისმიერ დაწერილზე. თქვა თუ დაწერა პირველმა 3-იანი, ის დაუწერს 3-იანს და 6-მდე გაზდის, მერე 12-მდე, მერე 18-მდე, მერე 24-მდე და ბოლოს მოუგებს კიდეც მეორე მოთამაშე. ანუ ფაქტიურად ჩვენ ასეთ ამოცანებში მივადექით ზოგად კანონზომიერებას, რომ თუ ეს რიცხვი აი იმ ბიჯზე იყოფა, რა ბიჯიც არის მინიმალურის და მაქსიმალურის დაწერის ჯამი, მაშინ მეორე მოთამაშეს აქვს უპირატესობა რომ მოიგოს. თუ სწორად ითამაშებს, რა თქმა უნდა, თუ შეცდომას დაუშვებს და 6-მდე არ შეავსებს, მაშინ უკვე პირველი მოთამაშე შეუსებს 6-მდე და ამ უპირატესობას დააკარგინებს. ხოლო თუ ეს რიცხვი არ გაიყოფა ამ ბიჯზე, მაშინ პირველ მოთამაშეს იმ ნაშთის დაწერით შეუძლია შეავსოს ამ ჯერადამდე და მერე უკვე მიყვეს სწორი სტრატეგიით, რომ მოიგოს ეს თამაში. საინტერესო იყო. კარგით, გადავიდეთ კიდევ ერთ საინტერესო ამოცანაზე. ეს ამოცანა დაახლოებით მსგავსია წინა ამოცანის, ოღონდ უფრო ვიზუალური მხარე აქვს და ნახოთ აქაც რა გამოდის. ორი მეგობარი თამაშობს შემდეგ თამაშს. რიგრიგობით მოცემულია 20 უჯრიანი ზოლი, რომლის ორივე ბოლოშიც დევს თითო შაშის ქვა. აქ დევს ერთი და აქ დევს მეორე. მოთამაშეები ერთ ქვას გადაადგილებენ მოწინააღმდეგის მხარეს 1 ან 2 უჯრით.
გადახტომა არ შეიძლება. აგებს ის, ვინც ვერ შეძლებს სვლის გაკეთებას, რომელ მოთამაშეს შეუძლია მოიგოს ეს თამაში და როგორი სტრატეგიით. ანუ აქაც შეუძლია ერთს გადმოვიდეს ერთით ან ორით და შესაბამისად ანალოგიურად ერთით ან ორით. ეს ამოცანა გარკვეულწილად გავს წინა ამოცანას, იმიტომ რომ შეგვიძლია ეს წარმოვიდგინოთ, რომ თითოეული მოთამაშე ერთით ან ორით ზრდის რიცხვს და თავიდან წერია 0 და უნდა გაზარდონ მათ, სულ რადგან 20 უჯრა, მათ შეუძლიათ გადაადგილდნენ 19 ნაბიჯით, რომ დააჯდნენ ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს 18 თავისუფალი სვლა. ამიტომ ჯამში უნდა მიიღოს რომელიღაცა მოთამაშემ 18 და მეორე მოთამაშესთან უკვე მიებჯინება. ანუ გვაქვს ერთიანის და ორიანის დაწერის საშუალება 1 ან 2 და უნდა მივიღოთ 18. გახსოვთ წინა ამოცანა? იქ ქონდა ზუსტად ესეთი ვარიანტი, რომ ამ შემთხვევაში ბიჯი ჯამურად ბიჯი გამოგვდის 3 და 18 ამ შემთხვევაში 3-ზე იყოფა. ანუ მეორე მოთამაშეს აქვს უპირატესობა, რომ ისეთი სტრატეგიით ისამაშოს, რომ ზუსტად 18-ამდე მივიდეს. ანუ თუ ეს ერთით გადმოვა, ის გადმოვიდეს 2-ით, თუ ეს 2-ით გადმოვა, ის გადმოვიდეს 1-ით და ზუსტად ბოლო სვლაზე მეორე მოთამაშე მიებჯინება სადღაც ამ პირველ მოთამაშეს, რითაც ფაქტიურად გამოიმარჯვებს კიდეც. კარგი, გადავიდეთ კიდევ ერთ ამოცანაზე. ორი მეგობარი თამაშობს შემდეგ თამაშს რიგრიგობით. დაფაზე დაწერილია რიცხვები 1-დან 27-ის ჩათვლით. მეგობრები რიგრიგობით შლიან თითო რიცხვს, სანამ არ დარჩება ორი რიცხვი. თუ ამ რიცხვების ჯამი გაიყოფა 5-ზე, მაშინ იგებს პირველი მოთამაშე, ხოლო თუ არ გაიყოფა, იგებს მეორე მოთამაშე. რომელ მოთამაშეს შეუძლია მოიგოს ეს თამაში და როგორი სტრატეგიით? ამ ამოცანის ამოსახსნელად უნდა დავაკვირდეთ ერთ საინტერესო რამეს. რიცხვებიც ისეა განლაგებული, რომ ერთი და იგივე ნაშთებს გვაძლევენ 5-ზე გაყოფისას, თქვათ აქ გვაქვს 2-იანი, აქ გვაქვს 3-იანი. და მათი დაწყვილება ჯამში გვაძლევს 5-ის ჯერაც. ანალოგიურად შეგვიძლია დავაწყვილოთ ეს რიცხვებიც. რჩება დაუწყვილებელი 1 და მეორე. ხოლო დანარჩენები კიდევ 5-ის ჯერადებია თვითონ და ესენი ერთმანეთთან ნებისმიერ ვარიანტში შეგვიძლია დავაწყვილოთ. ანუ პირველ მოთამაშემ თუ აირჩია ესეთი გზა, პირველი მოთამაშემ, იმიტომ რომ მისი მიზანია რომ 5-ზე გაყოფა 5-ის ჯერადი ჯამი დარჩეს. თუ აირჩია ისეთი გზა, რომ ნებისმიერი აქედან წაშლილ რიცხვს წაუშალა მისი წყვილი, მაშინ აღმოჩნდება რომ თუ მეორემ წაშალა 8-იანი, ის წაუშლის 7-იანს, თუ მან წაშალა 14, ის წაუშლის 11-იანს და ასე შემდეგ. ბოლოს დარჩება ან რომელიმე წყვილი, ან რომელიღაცა რიცხვები აი აქედან. ხოლო ამ ვარიანტში კიდევ მას აქვს ის უპირატესობა, რომ თუ მეორე მოთამაშე წაშლის რომელიმე 5-ის ჯერაც, ის შეძლებს 26-ის წაშლას, ხოლო მეორე ჯერზე უკვე შეძლებს 27-ის წაშლას. და რომ არ წაშალოს აქედან, მას ის ვერ შეძლებს, იმიტომ რომ ამოიწურება ყველა რიცხვი და როდესღაც მოუწევს ამ რიცხვებზე მიადგეს. შესაბამისად, პირველ მოთამაშეს ძალიან საინტერესო სიტუაცია აქვს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში შეეძლება დატოვოს ან წყვილი აქედან, ან ამოშალოს 26 და 27 და დატოვოს რომელიღაცა 2 აქედან. და საინტერესო კიდევ ის არის, რომ ამ სტრატეგიას არ სჭირდება მაინდამაინც რომ პირველმა მოთამაშემ დაიწყოს. მას საკმარისი რაოდენობა აქვს 5-ის ჯერადი რიცხვების, რომ 26 და 27 შთან თქას. ანუ ფაქტიურად პირველს შეუძლია ესეთ დაწყვილებებით ყველა ვარიანტში გამოიმარჯოს, არ აქვს მნიშვნელობა პირველი დაიწყებს თუ მეორეს. ასეთი შემთხვევებიც ხდება. კარგით. დავალებავთ მოგცემთ შემდეგ ამოცანას. ორი მეგობარი თამაშობს შემდეგ თამაშს. დაფაზე დაწერილი განტოლებაში მეგობრები რიგრიგობით წერენ ფიფქის ნაცვლად რაიმე რიცხვს. შეუძლია თუ არა პირველ მოთამაშეს კონდეს ისეთი სტრატეგია, რომ სამივე ტოლობა გამოვიდეს ჭეშმარიტი. 1, 2 და 3. იფიქრეთ ამ ამოცანაზე, იფიქრეთ სტრატეგიაზე და იმაზე თუ რამდენი ვარიანტი არსებობს.
და აქვს თუ არა საერთოდ მნიშვნელობა იმ სტრატეგიას. ამ უცანას გავარჩევთ შემდეგ გაკვეთილზე. ამ ეტაპზე ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე გაგაზანტებოდეთ.